არა, აქ მანგა კოლექცია ვარ ნაყოფი მაგასა. აა ხო, შენ ყველა კუთხე დაათვალიერე ხო და მარა იმაზე ვლაპარაკებოდა რა ქვია. მათე, მათე. ისვანოველი. ისვანოველი მე. მე მაკოჭი ფეხზე. Oh my god. Shut up. რა გინდა ქალო რა? შენ რაღაც ქალი დამეჭახა და მე მართლა მოკლობ. აა ის შენ რაღაც ბარის შეხლაზე ყლაპარაკავს რაღაც ეგეთი. ოჩი. აუ გრენეიდი ხო მაგ? Green, you fucking asshole. Ice cold killer. Agar imisia. Killer. Ki. Ase. Ase. Oh my god, Dragomaze 31 48.